აი ახლა ნახეთ, მან ლაპარაკი რომ შედგება ტრამპი პუტინს დაემუქრება და ისეთ მომაკოდინებელ სანქციებს დაადებს თუ ის არ დათანხმდა ზავს, რომ აი მან განადგურდება პუტინი და იძულებული იქნება დათანხმდეს. ეს იყო მოლოდინი და ევროპელები და რა ვიცი, აი ჩასაყრებლები იდგენ, ელოდნენ რომ აი პუტინი თუ არ დათანხმდა, მან დამთავრდა რუსეთის ყველანაირი არსებობის შანსები. ლაპარაკის დასრულების შემდეგ პუტინი გამოვიდა ფაქტიურად ილაპარაკა, რომ ჩვენ ვისაუბრეთ, ძალიან მინდა მშვიდობა, კარგია, უნდა შევთანხმდით, რომ ტრამპ შეუთანხმდით, რომ ჩვენ უშუალოდ ერთმანეთში დავიწყებთ ლაპარაკს, ამერიკა აღარ არის არაფერ შუაში, ჩვენ თვითონ ვილაპარაკებთ ერთმანეთში და შევიმუშავებთ მემორანდუმს იმის შესახებ, როგორ წარმოუდგენია მხარეებს მშვიდობის დამყარება და მე ამ მემორანდუმზე ორივეს ვერსიებზე ვიმუშავებ და ვადებსაც დაახლოებით გავწევთ. აზრი ეს იყო. ტრამპმაც თქვა, რომ ძალიან კარგი და თბილი და პოზიტიური საუბარი მქონდა პუტინთან, მაგარი კაცია და ფაქტიურად ეგ თქო, მაგარი კაციაო და იქ შევთანხმდით, რომ ეგენი თვითონ უფრო კარგად ერკვევიან, რა პირობებზე შეიძლება შეთანხმდნენ და რა ნიუანსები, ამიტომ ერთმანეთში დაილაპარაკონ და იმედი მაქვს, რომ მოილაპარაკებენ, იმიტომ რომ თუ მოილაპარაკებენ, ჩვენ ძალიან კარგი ეკონომიკური თანამშრომლობა შეიძლება გქონდეს ამერიკასთან და ისა რუსეთთან და ისიც დაინტერესებული იქნება ძალიან მაგარ სარგებელს ვნახავთ. აი ეს იყო აზრი. აქაც სრული ჰაერი, არაფერი სრული ჰაერი, ყოველგვარი კონკრეტიკის გარეშე სიტყვა მინიშნება არანაირი რაღაცა გაელვება აზრისა იმის შესახებ, რომ ვინმე განიხილა რაიმე სანქციები ტრამპის მხრიდან არ გაჟღერებულა. თელმა დასავლურმა მედიამ დაიწყო ლაპარაკი იმაზე, რომ ტრამპი არც აპირებს არაფერს სანქციების დაწესებას და ეს არის კატასტროფა. Financial Times, ანუ გამოცემა Financial Times-ში დაიწერა აი ეს გარკვეული დეტალები ამ სტატიაში იმასთან დაკავშირებით, რომ ამ საუბრის მერე, პუტინთან საუბრის მერე ტრამპი რო ელაპარაკა თავის ევროპელ კოლეგებს, როდესაც ისინი ეუბნებოდნენ, რომ აი რაღაც ერთობლივი ზომებია მისაღები რუსეთის წინააღმდეგ, ანუ ეკონომიკურ სანქციებზე იყო საუბარი, ტრამპი შეგნებულად თავს არიდებდა ამ საკითხზე საუბარს და საერთოდ ტრამპმა განუცხადა მათ, რომ რუსეთი უეჭველი გაიმარჯვებს ამ კონფლიქტში. ხო, და New York Times-მა დაწერა სტატია, ასევე, სადაც შიდა მთავრობის, ამერიკის მთავრობის შიდა წარმომადგენლებისგან 6 სხვადასხვა შიდა წარმომადგენლისგან კულუარულად გამოსული ინფორმაციის დაყრდნობით Times წერდა, რომ ტრამპ სგულია უცხლუდა მოლაპარაკებებზე, აპირებს მოლაპარაკებებიდან გასვლას, არანაირი სანქციების დადებას არ გიგმავს და სავარაუდოდ თუ მან არ შეიცვალა ეხლა არსებული პოზიცია და რაღაცა რადიკალურად სხვა პოზიციაზე არ დადგა, ეხლა არსებული მისი პოზიცია ის არის, ის უნდა გავიდეს მოლაპარაკებებიდან და თავის საქმეს რუსეთმა და უკრაინამ თვითონ მიხედონ, ეს არ არის ამერიკის პრობლემა და არ უნდა იყოს ამერიკის თავისტკივილი. ეს არის ეხლა ამერიკული მთავრობის ამჟამინდელი პოზიცია. სხვათაშორის მარკო რუბიომაც მსგავსი რაღაცა ილაპარაკა დღევანდელ მოსმენაზე იქ კონგრესში. ანუ სინამდვილეში რასაც ჩვენ ვამბობდით, აი თავიდან. არა, წლებია ვამბობდით, ტრამპი თუ მოვა, არა, წლების წინ ვამბობდით, რომ რუსეთთან მოლაპარაკებებს და შეთანხმება შეეცდება, თუნდაც უკრაინის ინტერესების ხარჯზე. მაგრამ ჩვენ თვეების წინ ვამბობდით, მათ შორის რანაირი ფორმით მოხდებოდა. აი ზუსტად ერთ-ერთში ეგრე ხდება. ტრამპი ჯერ კიდევ არჩევნებამდე ყოველ გამოსვლაში, აი უკრაინის საკითხთან დაკავშირებით, ხაზგასმით ამბობდა, რომ ეს ომი მას არ დაუწყია. ეს ომი მე არ დამიწყე, ეს ომი დაიწყო ჯო ბაიდენმა. მე რო ყოფილიყავი, ომი საერთოდ არ დაიწყებოდა. ბევრმა წარმოიდგინა, რომ აი ტრამპი უბრალოდ სულელია და აი ამას თუთიყუშივით იმეორებს. რომ მას არ და არა, სინამდვილეში ეგ იყო გეგმაზომიერი საინფორმაციო ტაქტიკა ხალხს, ანუ ამერიკელ ამორჩეველს, რომელიც ისედაც ინდიფერენტულია, ხო, ეხლა რუსეთ-უკრაინის ომის მიმართ რაღაც ამერიკელებს საერთოდ არ აინტერესებთ
რუსეთ-უკრაინის კონფლიქტი, მით უმეტეს ტრამპის ამორჩეულს, რესპუბლიკელ ელექტორატს პირიქით ეგ აწუხებს, რომ მისი გადასახადებიდან ზელენსკის და უკრაინას რაღაცა უნდა გადაურიცხონ. ხო და ეს ადამიანის წინასწარ ტრამპი ამზადებდა საინფორმაციო ნიადაგს იმისთვის, რომ თუ მას დასჭირდებოდა უმტკივნეულოდ და პრობლემის გარეშე გამოსულიყო ამ მდგომარეობიდან ისე, რომ თან რუსეთის მტერი არ აღმოჩენილიყო. აი ჩვენ მათ შორის, აი თუ გახსოვთ, ტრამპის ინაუგურაციის დღეს რომ ისეთი გადაცემა ჰქონდა, მარტო ამაზე ვისაუბრეთ. მე მოვიყვანე მაგალითი სტივ ბენონის სტატია, სტივ ბენონი არის ტრამპის ყოფილი მრჩეველი, ერთ-ერთი გავლენიანი რესპუბლიკელი მოაზროვნე და ოპინიონ მეიკერია, რომელმაც გამოაქვეყნა სტატია. შინაარსი იყო შემდეგი, რომ უკრაინა არ უნდა გადაიქცეს ტრამპის ვიეტნამად. ანუ ვიეტნამი რა არის? ვიეტნამიზაცია რას ნიშნავს? ანუ არ უნდა ჩაეფლოს, ანუ ვიეტნამის მარცხი არ უნდა მიეწეროს ტრამპს და ამერიკას. ნუ ტრამპ პირველ რიგში ხა ტრამპი ამერიკა როცა ვამბობთ, გულისხმობთ ტრამპს. ხო და ცხადია ხა ტრამპი ამას გეგმაზომიერად მიყვება ამ სტრატეგიას. ის ცდილობს, რომ თან რუსეთთან კარგი ურთიერთობები დაამყაროს სხვა საკითხებში და ნუ გვავიწყდება ჩვენ, რომ რუსეთ-ამერიკის მოლაპარაკებების სპექტრში უკრაინა არის ერთ-ერთი ელემენტი, კაცო. მანდ არის რუსეთ-ჩინეთის ალიანსი, არქტიკა, უამრავი სხვა საკითხი, თავად რუსეთის შიგნით მის რესურსებზე ამერიკული კომპანიების წვდომა და სხვა უამრავი საკითხი. ამიტომ ტრამპი პრინციპში საკმაოდ ლოგიკურად იქცევა. ის დარწმუნებულია, რომ უკრაინის კონფლიქტი დამთავრდება უკრაინის მარცხით, იცის ეს. ერთადერთი გზა, რომ ეს მარცხით არ დამთავრდეს უკრაინისთვის არის, მაშინ ამერიკა უნდა ჩაებას ამ კონფლიქტში მთელი თავისი რესურსებით, რაც არავინ არ იცის, რას გამოიწვევს. შეიძლება თერმობირთვული დაპირისპირებამდე მივიდეს ეს, იმიტომ რომ რუსეთი მაგაზე მზად არის და ტრამპმაც იცის ეს. თან მანდ ცნობილი არ არის მაგალითად, აი დაუშვათ ამერიკა მთელი თავისი რესურსები ჩაერთო. აი ჩინეთი რა რესურსებს მიახმარს მაგ დროს რუსეთს არავინ ეგ საერთოდ ეგ სხვა საკითხი, ანუ ეგეც სურო თერმობირთვული დაპირისპირება და ესკალაციის უმაღლესი საფეხური რო არ მოვიყვანოთ, არ გავითვალისწინოთ, ტრამპი თუ ყველანაირად უკრაინის მხარეს დადგება და თავფეხიანად შევა ამ კონფლიქტში რუსეთის წინააღმდეგ, ანუ გადაემტერება რუსეთს, კაცშვილმა არ იცის ჩინეთი როგორ მოიქცევა, შეიძლება ჩინეთის თავფეხით ჩაებას ამ კონფლიქტში, ამერიკა რო დაამარცხოს უკრაინაში. ეს ხო ჩინეთის ინტერესიცაა, რომ თუ ამერიკა უკრაინის კონფლიქტში, როგორც ვიეტნამში შედის, მაშინ ამერიკის ჩინეთის ინტერესია, რომ დაამარცხოს ფრონტი. ან სხვაგან გახსნას, თუმცა ორივე შეუძლია, ხო, ტაივანშიც შეუტიოს და რუსეთსაც დაეხმაროს. დღეს თან რუსეთისთვის ყველაზე იდეალური დახმარება ჩინეთის მხრიდან რა იქნება? დრონებს, რომელსაც ორივე მხარე იყენებს უკრაინის ომში. მაგ დრონების 90% არის ჩინური წარმოშობის. ანუ ჩინელებს შეუძლიათ ერთბაშად ამ რუსეთს იმხელა სამხედრო უპირატესობა გადასცეს, ან ჭურვების გადაცემას და რაკეტების ამას თავი რო დავანებათ. აი უბრალოდ დრონებით რო რაღაც კატასტროფულად მოამარაგოს, ეგ უკვე მოახდენს საბრძოლო ველზე გავლენას, მაგრამ ეხლა რა არგუმენტებიც მოვიყვანეთ, ეს სავსებით საკმარისია და რეალურია. რა ვიცი, ვინც ოდნავ მაინც ანალიტიკურად აზროვნებს იმ დასკვნის გამოსატანად, რომ ტრამპი, იზოლაციონისტური ტრამპი, რომელიც გლობალისტების წინააღმდეგ და ლიბერალური ძალების წინააღმდეგ შიგნითაც ომს აწარმოებს, ტრამპს თლად ეგრე არ აქვს, კაცო, რომ ქვეყანა აიღო და ჯიბეში უდევს ამერიკა. მაგალითად, როდესაც დეპორტაციები დაიწყო, უზენაესმა სასამართლომ
მას ხელი შეუშალა, ხო? დეპორტაციების იმ მასშტაბით გატარებაში ხელს უშლის უზენაესად სამართლს, იმიტომ რომ იქ ლიბერალური ძალები და ის ეგრეთ წოდებული deep state არსად არ წასულა კაცო ამერიკაშია და რევანშისთვის ემზადება. ამიტომ ამ ვითარებაში ტრამპის მხრიდან თან იზოლაციონისტური პოლიტიკა გაატარო, თან ჩინეთზე გადაერთო, ჩინეთი გამოაცხადო შენ მთავარ მოწინააღმდეგედ და სავაჭრო ომში ჩაება. პლუს შიგნით ამერიკაში შენ გლობალისტებს და დემოკრატებს ებრძოლო და პლუს რუსეთსაც გადაენტერო საბოლოოდ და უკრაინის ომში აღმოჩნდე ყელამდე. ცხადი ახლა ეგ არის სისულელი მაგას ტრამპი არიზამს. სწორედ აქედან გამომდინარე გვესმის ჩვენ საუბრები რუბიოსგან, ვენსისგან, ტრამპისგან რომ თქვენ თუ არ მოელაპარაკებით ერთმანეთს. მაშინ ჩვენ გავალთ აქედან და გავალთ ვის ეუბნება კაცო. რუსეთს ეუბნება? ანუ გავალთ ვის ემუქრები შენ? რუსეთის სასარგებლოდ კი არ აკეთებ. შენ აკეთებ უკრაინის სასარგებლოდ. ესე იგი უკრაინელებს ეუბნები რომ გავალ, აღარ დაგეხმარები. ცხადია ეს იმას არ ნიშნავს რომ ტრამპი იარაღს არ მიყიდის უკრაინელებს, ტრამპი ბიზნესმენი კაცო, სადაც იქ ფულის და მოგების მიღების შესაძლებლობა გაუჩნდება, ცხადი ამას გამოიყენებს. კი მიყიდის უკრაინელებს იარაღს, ოღონდ არ დაეხმარება. თუ აქამდე ეხმარებოდა 200 მილიარდით და ლენდლიზით და რაღაცა თითქოს და ისეთი კრედიტი იყო, რომელიც საჩუქარის ტოლფასი იქნებოდა, ნუ მართლა უზარმაზარი წელი შეიტანა, ხო, ამერიკამ უკრაინისთვის ამ 3 წლის განმავლობაში. მაგ საქმიანობას აღარ გააგრძელებს ტრამპი. ანუ უფასოდ არაფერს არ გადასცემს, მილიარდებს აღარ აჩუქებს უკრაინას, მაგრამ თუ უკრაინელები სადღაც ფულს იშოვიან იმისთვის, რომ ამერიკული რაკეტები და ჭურვები იყიდონ, კი ბატონო, ტრამპი მაგაში რა პრობლემას შექმნის. ანუ რეალობა იქნება ის, რომ ყველაზე უკრაინისთვის უკეთეს შემთხვევაშიც კი უკრაინა იმ რაოდენობის შეიარაღებას, რამდენსაც იღებდა დახმარებას, რამდენსაც იღებდა 22-23 წლებში, ვეღარ მიიღებს. კი. ანუ ეგ პიკი წარსულს ჩაბარდა. რაც აწი იქნება, დახმარება იქნება, ოღონდ დახმარება იქნება მნიშვნელოვნად იმაზე მცირე და ის დახმარება არ აღმოჩნდა საკმარისი არათუ ტერიტორიების დასაბრუნებლად, არამედ არ აღმოჩნდა საკმარისი რუსეთის წინსვლის შესაჩერებლად. რუსეთი იმ პირობებშიც კი, როცა უკრაინას ჯერ მაღალი რაოდენობის დახმარება ქონა, რუსეთი ახერხებდა წინსვლას. დღევანდელ მოსმენაზე რუბიუს რო დაუსვეს კითხვა, რატომ მეტად არ ეხმარებით უკრაინას და რატომ არ მეტად ზეწოლას რატომ არ ვახდენთ რუსეთზე, რუბიომ უპასუხა, რომ იქ არის რაღაცა საჭიროება, რა თქმა უნდა, იარაღის, მაგრამ ხშირ შემთხვევაში საერთოდ არ არის ფიზიკურად მიწოდების საშუალება. აი მაგალითად მათ ჭირდებათ პატრიოტები, ოღონდ ჩვენ თვითონ არ ყოფნის პატრიოტები და როგორ შეგვიძლია მათ მეტი გადავცეთ. და ეგ რეალურად გასაკითხი ეგრე, რომ ჩვენ ხშირ შემთხვევაში ვაფასებთ ხოლმე უბრალოდ ქაღალდზე არსებული ეკონომიკური ზომების მიხედვით. სინამდვილეში ქაღალდზე არსებული ეკონომიკური ზომები ზუსტ სურათს არ იძლევა იმასთან დაკავშირებით, რა შეიარაღების მარაგები გააჩნია მხარეებს. რა თქმა უნდა, ამერიკის შეიარაღების მარაგები აღემატებოდა რუსეთის შეიარაღების მარაგების ჯამურად, თავისი ჯამური ფასით, მაგრამ კონკრეტული განსაკუთრებით ამ ომში აუცილებელი კომპონენტები და ის სახეობები შეიარაღების, რომელიც ამ ომში კრიტიკული მნიშვნელობის არის, თლად ის შეიძლება არ იდგეს საკითხი, რომ ამერიკას რაოდენობრივი უპირატესობა გააჩნია, საჭირო რაოდენობა აქვს იმისთვის, რომ ბალანსი უზრუნველყოს. მაგალითად, ჰაერსაწინააღმდეგო სისტემებში, რუსეთს აქვს რაოდენობრივი უპირატესობა. მაგალითად, ჯავშან ტექნიკა, აი ტანკების რაოდენობის მიხედვით, ხო, ამერიკას აქვს რაღაცა მარაგები, რამდენიმე 1000 ერთეული ტანკი აქვს დამზადებული და ამის იქით ეხლა ახალი ტანკები აღარ პრაქტიკულად როგორც აღარც იწარმოება, ეს არის რაღაც ძველი დაკონსერვებული ვერსიები, რომლების მოდერნიზაციაც ხდება. ასე, ეხლა რუსეთის შემთხვევაში რა მარაგებიც ქონდა, მაგის მიღმა მათ საომარ რელსებზე გადაიყვანეს ეკონომიკა
ძალიან გაზარდეს, რამდენჯერმე გაზარდეს ზომების საწარმოო ხაზების და შესაბამისად ეხლა თუ შეეძლოთ პირობითად წელიწადში ეწარმოებინათ, არ ვიცი, აი ვთქვათ 300 ტანკის წარმოება, ეხლა შეუძლიათ აი 3-ჯერ მეტი. ეგ ეხლა საუბარი სხვადასხვა ვერსიები არსებობს, რაღაცა დასავლური ანალიტიკოსები ცდილობენ და წარმოაჩენ ისეთ ციფრებს ესაუბრობენ, რომელიც ვთქვათ უფრო ნაკლებია მნიშვნელოვნად ვიდრე რუსების მიერ დასახელებული ციფრები, ჩემი აზრით აი სანდო არც ერთი არც მეორე არის სადღაც შუაში, მაგრამ ყველა აღიარებს, რომ რამდენჯერმე გაიზარდა რუსეთის საწარმოო სიმძლავრეები და ეს ზრდა გრძელდება. იმ პირობებში, როცა უკრაინა თვითონ ვერ აწარმოებს, როცა ამერიკაში არაპოპულარული გახდა მისი დახმარება, ტრამპი ცდილობს გავიდეს საერთოდ ამ წნეხიდან და უკეთეს შემთხვევაში გააგრძელებს დახმარებას, ოღონდ ის იქნება ბევრად ნაკლები ვიდრე იყო. უნდა წარმოვიდგინოთ, რომ როგორც მინიმუმ სავარაუდოდ დინამიკა, რომელიც ფრონტზე ახლა იგულისხმება, მინიმუმ შენარჩუნდება. ანუ რუსეთის წინსვლის ტემპი მინიმუმ იქნება ალბათ ასეთი, ან პოტენციურად შეიძლება გაიზარდოს კიდე. დიდია ამის შანსი.